ქალების უმეტესი ნაწილისთვის ქორწილი თეთრ საპატარძლო კაბასთან ასოცირდება. Mari Gold კი ის კომპანიაა, რომელიც საპატარძლო კაბების ბიზნესში წარმატებულად მოღვაწეობს, რასაც მათ მიერ ჩატარებული პროექტები მოწმობს. ამჯერად Mari Gold-ის მორიგი ფოტოსესია უცხოელი ბიზნესმენის დაკვეთით გაიმართა. ფოტოები, რომლებიც იური აკოპომმა გადაიღო, ბრენდბუქის სახით დაიბეჭდება და სხვადასხვა ქვეყნებში გამოქვეყნდება. ფოტოების სილამაზეზე გავლენა ადგილმდებარეობამაც მოახდინა. გუნდმა ფოტოსესიის ჩატარება ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში გადაწყვიტა. ასევე გეტყვით, რომ აღნიშნული ფოტოებით შემდგარი ბრენდბუქი ადგილს კერძო თვითმფრინავებშიც დაიკავებს. ბიზნესმენის დაკვეთა გვაქვს, მას ძალიან მოეწონა მოსწონ საქართველო ქართული ბრენდი მათ შორის და ბატონ იურე აკოპოვის ფოტოებიც და მოგწეს ესეთი დაკვეთა, რომ გადავიღოთ ფოტოები, ისინი დაგვიბეჭდავენ ბრენდბუქს, რომელსაც პოპულარიზაცია ექნება კერძო თვითმფრინავებში და ასევე იქნება ჩადებული კერძო თვითმფრინავებში. იური, თქვენ კარგად იცით, რომ მე ესე ვთვლი, რომ საქორწილო სამოს იგი ფანტასტიურად იღებს და დამსახურებულად აქვს აღებული ევროპაში საუკეთესო ფოტოხელოვანის ჯილდო, აი არ იკარგება არც ერთი მძივი და არც ერთი ნიუანსი კაბის, რაც ჩემთვის ყველაზე მთავარია. დიდი ხანია ვთანამშრომლობ კომპანია Mari Gold-თან, გვაქვს ძალიან წარმატებული თანამშრომლობა. დღეს ვიღებთ ძალიან საინტერესო პროექტს, ანუ ესე ვთქვათ, ვედინგ ფოტოშუტია. რამოდენიმე მოდელი გვყავს, ულამაზესი კაბები. ძალიან მაგარ ლოკაციაზე იმყოფებით. და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ძალიან კარგი სურათები გამოგვივა. ფოტოსესიაში სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა მიიღეს მონაწილეობა, რომლებიც, როგორც თავად აღნიშნავენ, Mari Gold-ის კაბებში თავს კომფორტულად და განსაკუთრებულად გრძნობდნენ. ეს Mari Gold-თან ერთად საინტერესო ფოტოსესია გვაქვს. ყოველთვის მიხარია ხოლმე, როდესაც შემოთავაზებას ვიღებს მსგავსი ტიპის ფოტოსესიებში მონაწილეობისთვის, იმიტომ რომ Mari Gold-ი არის ერთ-ერთი ის კომპანია, რომელიც ძალიან კომფორტულია ლამაზ კაბებს ქმნის და მომხმარებლებს უწყობს, ასე ვთქვათ, დღესასწაულს. დღეს საინტერესო ლუკბუქისთვის უნდა გადავიღოთ ფოტოები, რომელიც საზღვრებს გარეთ გაემგზავრება, რაც ნიშნავს იმას, რომ Made in Georgia სწორედ Mari Gold-ში არის ხარისხიანი გამორჩეული და განსაკუთრებული. ანი პირველი შეხვედრა Mari Gold-თან დაიწყო, ჩემი ქორწილის კაბას ვარჩევდი პირველად, მას შემდეგ ხშირად ფოტოსესიებში ვიღებ მონაწილეობას და ვთანამშრომლობ Mari Gold-თან. არის ულამაზესი კაბები. აი, ყველანაირად სტრუქტურა, მატერია, ფორმა, ვიზუალი და ყოველთვის ბედნიერი ვარ მათთან თანამშრომლობით. რაც შეეხება მათ სამომავლო გეგმებს, გეგმებთან დაკავშირებით კომპანია Mari Gold-ის დამფუძნებელი თამარ ნადირაძე ამბობს, რომ გაეროში დაგეგმილ ფორუმზე სხვადასხვა საგამოფენო სივრცეებიდან ერთ-ერთი სწორედ Mari Gold-ს დაეთმობა. ფორუმზე კი წარმოდგენილი იქნება Mari Gold-ის გათანამედროვებული ქართული სამოსი, რაც ქართული კულტურის, ისტორიისა და ტრადიციების პოპულარიზაციას ეხმიანება.